Koalicija ქართული ოსნების ლიდერი ფასანაურშიც იმყოფებოდა, სადაც მოსახლეობას შეხვდა. Ადგილობრივებს გაესაუბრა და მათი ყოფითი პირობებით დაინტერესდა. ივანიშვილმა მოსახლეობას მაჟორიტარ დეპუტატით წარუდგინა დუშეთის რაიონში. ქართული ოსნების მაჟორიტარი ირაკლი ტრიპოლსკი იქნება. Давайте, схватим. Агенариан, что, чеми, мегопреби, надесаеби, ахмареби, умалаеби. Да у вас вылепте все гармонии. Что за царь? Ахру чамовидон, да, ашене, сикидон чамовидон. Там деха сводатели. Или бидон мудивар, я хоть на гергетазе. Вилуцет, мере, гадмутиста, Степан Квиндаши, Вихавич. Самартленома сахватим, залиан страфот, мосмида. Ама сарчидеба, дети пульда, инвестиции беру, сасамартлоекос, самартлеани, прокуратура, сасамартлоекос, ганвазавод, ойла ставидан პოლიცია ხალხის სამსახურში ჩადგეს და არა ხალხის დათვლნასა და დაჩაგვრაზე იზრუნოს, ამას გავაკეთებ ძალიან სწრაფად. მე დიდი ხნის განმავლობაში არის ასეთი არასამთავრობო ორგანიზაცია მთისადაბარის კავშირი, მის ვიცე-პრეზიდენტიც მე ვარ. ეს პროგრამები მთის განვითარების ასე ძალიან კარგად ვიცი მთის. მე აქ არ დავბადებული ვარ მთაში, ისე გავიზარდი აქ მთაში, ისე ძალიან კარგად ვიცი ეს პრობლემა და ვეცდები რომ ყველაფერი ისე მოხდეს როგორც ამ ხალხს უნდა. ძალიან მოხსნოს და ძალიან კმაყოფილები ვართ მთელი მთიულეთი. დაუცილებლად უნდა გამოიმარჯვოს ბატონმა ირაკლიმ. ბატონი ირაკლი არის უაღრესად კეთილშობილი პიროვნება. მთელი ფასანაური, მთელი მთიულეთი უდგევართ გვერდში და ყველანაირად ეცდებით, რაც შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ მაქსიმუმად. მე იმედი მაქვს, რომ ბატონი ბიძინა, რაცაც დაგვწერდა, ყველაფერს გააკეთებს.